თიანეთის რაიონის სოფელ სიმონი ანთხევის მოსახლეობა ამბობს, რომ გუშინ ღამით მათთან სოფლის გამგებელი დავით ბაიაშვილი და სოციალური მომსახურების წარმომადგენელი მივიდნენ და განუცხადეს, რომ ვინც ქართული ოცნების მცხეთის აქციაზე წავა, სოციალურ დახმარებას შეუწყვეტენ. სოციალური სამსახურის წარმომადგენელი სოფლის მკვიდრ ლევან წამალაშვილს აქციაზე არ წასვლის შემთხვევაში შემწეობის დანიშნვას დაპირდა. ინფო 9-დან სატელეფონო საუბარში სოფლის გამგებელი ინფორმაციას არც უარყოფს და არც ადასტურებს. აუზობენ, რომ არ წავიდნენ აქციაზე და აღარ უყურებენ არანაირ სტატუსს, არანაირ შესაძლებლობებს იმ ოჯახების, ეკუთნით არ ეკუთნით, ნებისმიერ შემთხვევაში პირდებიან დახმარებას არ წასვლის სანაცვლოდ. მოვიდა მაშინით კაცი, რომელსაც განიცხადა, რომ ვარ სოციალური აგენტი. სახელი და გვარი გახსოვთ? არა, სახელი და გვარი არც მიკითხია, მაგრამ ისე დაახლოებით თუ საჭიროა გავიგებ, ნუ გეტყვით რა. მეთქი რა თაობაზე მოხვედი თქო და აი ო განცხადება რო ქონდა და წერილიო და განცხადება მქონდა სადღაც 3 წელიწადში და წერილი. გუშინ გავახსენდი რა. მეუბნებია ნაციონალები როის სამხედროში ბიჭები მყავს, თუ კი მე ნაციონალებს მივცემ ხმას, შილებს არაფერი შეემთხვევა და დახმარებას მომიხსნა. მოსული იყო გამგებელი. დიახ. დავით ბაიაში. გამარჯობათ, ბატონო დავით ბრძანდებით? ბატონო დავით, სიმონი ანთხევში მოსახლეობამ განგვიცხადა, რომ თქვენ გუშინ მათთან იმყოფებოდით და ასეთი რამ განუცხადეთ, რომ თუ ისინი წავიდოდნენ ხვალ მცხეთაში ქართული ოცნების აქციაზე, მათ შეექმნებოდათ პრობლემები. ადასტურებ თუ არა ამ ინფორმაციას? იმათმა გითხრესო თქვენ იმყოფებოდით და თქვენგანაც გვინდა რომ მოვისმინოთ.